ეს ხელოვნების ნიმუში არის ხანის აკადემიის ძველი ვიდეოდან. Უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ არა მომეღო, ასე რომ მოდი ამ ნახაზით ვიმოქმედებ ახლა, ამ ნახაზით ვიხელმძღვანელებ. წარმოვიდგინეთ რომ ამ მოციგურავეს ხელთ უყრია რაღაც ბურთი, ან რა ვიცი რამე სიმძიმე სულ ერთია, რაღაცა უჭირავს მოკლედ ხელში და ეს რაღაც არის 0,15 მიასედი კილოგრამი მასის მქონე. და ჯამურად ამათი მასა არის 50 კილოგრამი. და ახლა გვაინტერესებს ასეთი რაღაც. წარმოვიდგინეთ რომ ამ გოგოს უნარი აქვს რომ ზუსტად ჰორიზონტალურად გაისროლოს ეს ბურთი. და თქვათ ვიცით რომ სიჩქარე, რა სიჩქარითაც ისვრის ამ ბურთს არის 35 მეტრი წამში. და მე ახლა მაინტერესებს ამ ბურთს რომ გაისვრის თვითონ რა სიჩქარით ამოძრავდება. და საით. ალბათ ხვდებით რომ იმპულსებზე არის საუბარი და უნდა გამოვიყენოთ იმპულსის შენახვის კანონი. ესე იგი, დავუკვირდეთ ჯერ იმას რომ თავიდან ეს გოგო ეს მოციქურავი თავისი სიმძიმიანად არის უძრავი, ასე რომ იმპულსი არის 0, ესე იგი p საწყისი არის 0 და მაშინ ასევე უნდა დარჩეს, ხო? იმიტომ რომ რაღაც სისტემაა ეს არის მოციქურავის და ამ სიმძიმის სისტემა. და შესაბამისად უნდა შენარჩუნდეს ის იმპულსი, რაც ამ სისტემას აქვს. ამიტომ თავიდან რომ 0-ია იმპულსი, გასროლის შემდეგაც ჯამური იმპულსი უნდა იყოს 0. ახლა მე ვიცი რომ გასროლის შემდეგ იმპულსი, ზოგადად გავიხსენოთ იმპულსი არის mv, გასროლის შემდეგ ამის იმპულსი, ამ ბურთის იმპულსი იქნება მისი მასა, რაც არის 0,15 მიასედი, გამრავლებული იმ სიჩქარეზე, რა სიჩქარითაც გაისვრის, ანუ 35 მეტრ წამი. ესე იგი 35 მეტრ წამი გამრავლებული 0,15 მეასედზე, ეს იქნება ამ ბურთის იმპულსი და მე ვიცი რომ ეს უნდა იყოს იგივე, უბრალოდ, პრინციპში ხო იგივე შებრუნებული ნიშნით, მაგრამ რეალურად ეს ჯამში ამ მოციგურავის იმპულსთან უნდა მაძლევდეს 0-ს, იმიტომ რომ საწყისი იმპულსი იყო 0 და ჯამური იმპულსი მინდა იყოს 0. კარგი, ახლა რა იქნება ამ გოგონას იმპულსი? პირველ რიგში მისი მასა, რომელიც არის 50 კილოგრამს მინუს აი ეს, ანუ ეს იქნება 49,85 მეასედი კილოგრამი, გამრავლებული იმ სიჩქარეზე, რაც მაინტერესებს, ასე რომ ეს არის ის სიჩქარე, რასაც ვეძებ. ახლა მოდი კალკულატორი გამოვიყენოთ, რომ ნახოთ როგორი არის ამ ბურთის იმპულსი. ეს რაღაცები წავშალოთ. ესე იგი 0,15 გამრავლებული 35-ზე, ეს არის 5,25, ანუ მოდი გადავწერე ახლა მას, ესე იგი 0 ტოლია 5,25 პლუს აი ეს 49,85 v. ესე იგი ეს არის უკვე ბურთის იმპულსი და რეალურად რადგან ჯამური იმპულსი მინდა მქონდეს 0, გამოდის აშკარად რომ ამ მოციგურავის იმპულსი იქნება სიდიდით იგივე და მიმართულებით საპირისპირო. ანუ მართლაც ეს რომ გადავიტანო მეორე მხარეს, ხო? რას მივიღებ? მივიღებ რომ მინუს 5,25 ტოლია 49,85 ვესი, სადაც ეს არის მოციგურავის massa. Ანუ mv მოციგურავის არის -5,25. ანუ მარცხნივ არის მიმართული მისი იმპულსი, რაც ლოგიკურია, იმიტომ რომ ერთის იმპულსი მარჯვნივ თუ მიმართული მეორესი მარცხნივ უნდა იყოს, ჯამურად რომ მომცეს 0. და თუ მინდა გავიგო v რა არის, v იქნება უბრალოდ -5,25 შეფარდებული 49,85-თან. და მოდი ვნახოთ ეს რა არის. ესე იგი 5,25 გაყოფილი 49,85-ზე. 0, მიახლოებით 0,105. ესე იგი მინუს, ნიშანი არ დაგვავიწყდეს, მინუს 0,105 მეტრი წამში, ხო? ანუ რეალურად სანტიმეტრები წამში არის ის სიჩქარე, რასაც ეს მოციგურავი აკრებს, რაც ლოგიკურია, ხო? როცა გაისვრის აი ამ ბურთს თუ ამ სიმძიმეს. ანუ გამოგვივიდა ესე იგი რომ საწყისი იმპულსი შევაფასეთ რომ იყო უბრალოდ 0 და ვთქვით რომ საბოლოო იმპულსიც უნდა იყოს 0, ანუ ჯამური იმპულსი და დავწერეთ რომ აი ამ სიმძიმის იმპულსს დამატებული ამ მოციგურავის იმპულსი არის 0 და ერთადერთი უცნობი რადგან იყო მისი სიჩქარე, მარტივად ვიპოვეთ მისი სიჩქარე.